საღამოში შეგელა პირველ რიგში როგორ ხარ? მოგესალმებით, დღეს უკეთესად. სერიოზული დაზიანება მიიღეთ? თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ფიზიკურად რამდენჯერმე მომხვდა როგორც მუცლის არეში, ასევე თავში, ну, გუშინ მთელ დღეს განმავლობაში მქონდა გარკვეული ტკივილები, მაგრამ ექიმების დახმარებით ამჯერად უკეთესად ვარ. რა მოხდა? მე წავიკითხე თქვენი ისტორია, თქვენივე დაწერილი, მაგრამ აღურებლისთვის რო იყოს უფრო გასაგები. კონკრეტულად რა დააშავეთ ასეთი? ხო, ხო. მე ვფიქრობ, რომ არაფერი არ დამიშავებია და ის დეტალები, რაც აღწერე და კიდე ერთხელ მომიწევს, ახლა აღწერო, პრაქტიკულად არანაირი ჩემი ხრიდან არანაირი დანაშაულის ნიშნებზე არ მიუთითებს. პირიქით, ესე იგი, გააქვთ ალბათ ინფორმაცია, რომ ქართული ოცნების მხარდამჭერებზე მასობრივი ზეწოლა მიდის საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. აი ამაზე შემდეგ ნა რუბრიკაში ვისაუბრებ. ხო, მომდენო სტუმარი იტყვის ალბათ. მათ შორის გამონაკლისი არც მცხეთამთიანეთის რეგიონია, უბრალოდ ეს არის რეგიონი, სადაც პრაქტიკულად არ ფუნქციონირებს მცხეთამთიანეთის საინფორმაციო ცენტრის გარდა სხვა მედია საშუალება და არასამთავრობო სექტორიც არის ძალიან წირად და სუსტ დაბალ დონეზე, ანუ ძალიან სამკაულო პრაქტიკულად არ არსებობს, ხო? ერთადერთი ვისაც ინფორმაცია გამოაქვს ამ რეგიონიდან ჟურნალისტური კუთხით, ეს არის მცხეთამთიანეთის საინფორმაციო ცენტრი და შესაბამისად ეს აგრესიაც ამიტომ მოდის ჩვენი მიმართულებით. 15 მაისს თიანეთში იყვნენ ჩასული ქართული ოცნების ლიდერები, მათ ჰქონდათ მოსახლეობასთან შეხვედრა. იმავე საღამოს შეხვედრის მონაწილეებს, არაერთ მონაწილეს, არამედ რამდენიმე მონაწილეს სახლში ეწვივნენ შეხვედრის დასრულების შემდეგ სოციალური მომსახურების აგენტო, სოციალური აგენტები და შეუწყვიტეს საარსებო შემწეობა. რა მოტივით? Ну, мотиви ეხა, როგორც წესი არ ხსნიან ხოლმე, რატო უწყვეტენ დახმარებას, პირდაპირ ავსებენ ფორმას და დახმარება წდება. Ну, ეს არის სერიოზული პრობლემა იმ ადამიანებისთვის. მე მაგალითად გადავიღე ერთ-ერთი 13 სულიანი ოჯახი, რომელიც ერთ-ერთი საარსე, ერთადერთი და არსებობისთვის ერთადერთი საშუალება იყო ეს სოციალური დახმარება, 200 რაღაცა, ან ძალიან მწირი, 200 ლარი და ცოტა მეტი 13 სულიან ოჯახზე. მაგრამ ესეც წაართვეს. მიუხედავად იმისა, რომ არ ქონდათ არანაირი მიზეზი, იმიტომ რომ სამი თვის წინ იყო გადამოწმებული ეს ოჯახი და ასე მალე არ უწოდა გადამოწმება, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ეს ადამიანი ესწრებოდა ქართული ოცნების ლიდერებთან შეხვედრას. გარდა ამისა, როცა ეს ფაქტი გადავიღენ, ამ ოჯახის უფროსმა მეულუც შუშანაშვილმა მომიყვა ყველაფერი ვიდეოზე, აუბეჭდე. მე აღმოჩნდა, რომ მის შვილი ყავდა დაკითხვაზე იმ წუთებში პოლიციაში და ეს კაც გამინდო მე, რომ მეც ახლა პოლიციიდან გამოვედი და ბოლო 4 დღე, ანუ იმ ქართული ოცნების ლიდერებთან შეხვედრის შემდეგ, მამაშვილს ატარებდნენ პოლიციის შენობაში დილიდან საღამომდე, მიმდინარეობდა დაკითხვა და შეუძლებელია უბრალოდ გაუგებარი 4 დღის განმავლობაში ადამიანებს კითხავდნენ განუწყვეტლივ იმასთან დაკავშირებით, რომ რასაც ედავებოდნენ, რომ თებერვლის თვეში დაბაში მცხოვრებმა ადამიანებმა ტყეში მოჭრა შეშა იმისათვის, რომ ოჯახის წევრები გაეთბო და სამი თვის შემდეგ გაახსენდათ, რომ ეს შეშა თურმე უკანონოდ მოჭრა და 4 დღის განმავლობაში დაყავდათ ადამიანები დაკითხვაზე. თუ არა ფსიქოლოგიური ზეწოლა, ეს ახლა სხვა არაფრის გამოვლინება არ არის. ამ ეს ყველაფერი, რომ ამ კაც ეს გადავიღეთ და ჩავიწერეთ, მე გადავწყვიტე გადამეღო პოლიციის შენობა, სადაც მიმდინარეობდა იმ წუთებში მისი შვილის დაკითხვა. ანუ სიუჟეტისთვის საჭირო იყო. კი, სიუჟეტისთვის საჭირო იყო, ცხადია. არც მიფიქრია, რომ კომენტარს გააკეთებდნენ ისინი, იცი თქვენ, რომ როგორ წესი შეგესაქვთ სამისოს პრესამსახური, იშვიათ შემთხვევაში 1001-ხელ რაღაც ბედნიერი გამონაკლისი ხოლმე, როცა რამეს იტყვიან. ისიც ყვილს, მაგრამ მაინც გამომენ რაღაცას. იშვიათ შემთხვევაში. და პოლიციის შენობაში შესვლა არც მიცდია, არც პოლიციის სამართლოს შენობასთან გამჩერებია მანქანა, გავაჩერდა ახლობით 70 მეტრის მოშორებით, იმიტომ რომ წრიული მოძრაობა და წრიული მოძრაობას ეგეთ არის ეკლესიის შენ მოქმედი ეკლესია და ეკლესიის წინ გავჩერდი და იქიდან ვიღებდი პოლიციის შენობას, რა დროსაც შემამჩნია და მინახა პოლიციის სამართლოს შენობის კიბეებზე მდგარმა სამქალო ფორმაში ჩაცმულმა პირმა და იქნებდა ხელს, რომ და მანიშნებდა, რომ ისულიყავი მასთან. ბუნებრივია, მე ამაზე რეაქცია არ მქონდა. აი, მანდ უნდა გაქცეულიყავით უკვე გელა. უნდა მიმხვდარიყავით, რაც მოხდებოდა. მაგდენი გამოსtildeება კახეთის საინფორმაციო ცენტრი. აა, გასაგებია, მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ, არ ველოდი ეგეთი ველურები თუ იქნებოდნენ. ამას სხვა ახსნა არ აქვს, უბრალოდ რომ მე როგორც განვითარდა მოვლენები, რომ გამოვარდნენ, ეს იყო, ეს არის ველურების საქციელი. ამას არც პოლიციასთან სამართალდამცავ არაფერთან საერთო არ აქვს. ანუ ადამიანი მოვიდა, არის სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული პირი და მეუბნება, რომ მივცე საბუთები და ვეკითხები, რომ პოლიციის შესახებ კანონის თანახმად შენ ხარ ვალდებული, მითხრა ვინ ხარ და მე მზადო არ მოგაწოდა ყველა დოკუმენტი. ადამიანი არ ამბობს და მომეცი დოკუმენტი და მეჯაჟგურება, რომ კამერა წამართოს და ეს კამერა ამ დროს იყო ჩართული და მე ვიღებდი ყველაფერს.
ამავე დროს საუბრობდა ის ტელეფონზე ვინმე გიორგევიჩთან, როგორც აღმოჩნდა, მე ეს გიორგევიჩი არის თინეთის პოლიციის უფროსი. ნამდვილად იღებდა ინსტრუქციებს. ნამდვილად გიორგევიჩი დადასტურებულია, რომ თინეთის დადასტურებულია და იღებდა ინსტრუქციებს, როგორ მოქცეულიყო და ეუბნებოდა, რომ ესო გადაღება სარწყვეცო და ეხა მე ამას კამერას რო ვართ, მე ვისე ვიღებსო? და მე ნუ რო ხედავდი რომ სიტუაცია დაიძაბა, მიუხედავად იმისა რომ არ ვიყავი ვალდებული სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული პირისთვის, წარმედგინა რამე პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი, მაინც ამოვიღე პირადობის მოწმობა და მივეცი. პირადობის მოწმობას არ და ანუ კიდე სხვა დოკუმენტები მომთხოვა, მარცხის მოწმობა, მანქანის ტექნიკური პასპორტი და ამავდროულად მანამდე პრესკარტა ვაჩვენე და აუხსენი რამდენჯერმე რომ ვიყავი ჟურნალისტი მცხეთა მთიანეთის საინფორმაციო ცენტრიდან და აბსოლუტური უფლება მქონდა არიყო აგრძელული პოლიციის შენობის გადაღება, რასაც მე შეგასაკეთა სამწუხაროდ მე გავრცელებული განცხადებაში რაზედაც უტიაშვილიც აპელირებს. მაგრამ მე დაუძახა პოლიციელებს, აი იმ პერიოდში უკვე მიიღო დავალება თავის ხელმძღვანელისგან, რომ კამერა წაერთმიათ და წავეთრიე ამ სიტყვების პირდაპირ მიშოვებით, იმიტომ რომ ისმოდა ეს მაღლა საუბარი ტელეფონიდან, ნუ სამ ადამიანმა პირდაპირ, ანუ აი გამათრიე ეს, რასაც ქვია. მანქანაში ჩამჯდარი უკვე ვემზადებოდი, რომ წავიდე მე როგორმე ეს კადრები გადავარჩინო, გადმომათრიეს მანქანიდან და შემათრიეს პოლიციის შენობაში ფიზიკური ძალის გამოყენებით. აუ ამას ჩემს გვერდზე მანქანაში იჯდა ქართული ოცნების თინეთის შტაბის ოფის მენეჯერი კაპიტანი რუსთან სისაური, რომელიც ყველაფერი დაინახა და არის მოწმე, ჯერჯერობით ცოცხალია და იმედი მაქვს ყველაფერი დაემკვიდრება, რომელიც ამ ყველაფერს ადასტურებს. ჯერჯერობით ცოცხალია და ან სულ დაჭერს აქეთ რაღაც სიტუაციაში. მასეც არის რაღაცაზე წოლები ახლა ამ წუთში, რომ ამას გიზავთ, იმას გიზავთ და იმედია ვერებს დაუშავებენ, იმიტომ რომ მან უკვე მისცა ჩვენება სახალხო დამცველის აპარატის და კიდე სხვა უფლებადაცვითი ორგანიზაციების წარმომადგენლებს. მოკლედ პოლიციის შენობაში შესვლამდე წამართვეს კამერა კიბეებზე, როცა ამათრიეს. ვიდრე კარებში შევიდოდი, ანუ კარებში შესვლის მომენტში, როგორც ჩანს, იციან შენობაში პოლიციის შენობის შესასვლელში დამონტაჟებული კამერა რა პერიმეტრს იღებს და ეტყობა ამ კამერას რომ არ გადაიღო, ერთ სამჯერ მუხლი ამომარტყა მოცულის არეში და თავში რა ჩამარტყა, სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, შესაძლებელია ჩემი ვიდეო კამერა დამარტყა თავში, იმიტომ რომ მე როგორც აღმოჩნდა, ანუ დაჟიჟილობა ზუსტად იმ ადგილზე მოქვს, სადაც ეს რაღაცაგანი ჩამარტყეს. თენს პოლიციის შენობაში როცა შემიყვანეს, მე ვკითხულობდი რატომ, რის საფუძველზე დამაკავეს, ეს უკვე იყო დაკავება, მეტი არაფერი. არნაირი მონაცემების დადგენა, მონ რა ქონდა? ა რო აპელირებს შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური სამსახურის უფროსი ბატონ უტეშვილი, რომ მონაც ვინაობის დასადგენად შევიყვანეთო. გარეთვე მივეცი ყველა დოკუმენტი და ჩემი წათრევა პოლიციაში არაფეშუაში საჭირო საერთოდ არ იყო. შოთა უტეშვილმა კიდე ერთი საინტერესო განცხადება გააკეთა, მან თქვა, რომ გენერალ თივლიშვილი ზის თიანეთის პოლიციის მისაღებში და ცოცხალი თავით იქიდან არ გამოდის. მაგასაც გეტყვით და შეუვარდით თქვენ და არ გამოდიოდით. არა, იქნება ეგრე. ესეთი მაგარია, რომ პოლიციის შენობაში. არა, იქნება ეგრე იყო ნამდვილად. მე ხომ არის, არ ვიცი. მაშინ რა პოლიციელები არიან, თუ ყველა ესე გარეპირი შეიჭრება. ნუ ეხლა ზალადობა სხვა არ იხმარდა, არ გამოდის მოხალაკი შენობიდან. თუ არ გამოდის, ხა ხო არ ვიცი, ეხლა უტეშვილმა იცი ზალადობა. აბსოლუტური სიბეცია. მეტი არაფერი რა. ზუსტად ვიცი მე, რომ უტიაშვილის მიერ განხორციელებული სატელეფონო ზარის შემდეგ გამომაგდეს გარეთ. კონკრეტულად არ გამოდიოდი და იმიტომ არ გამოდიოდი, იმიტომ რომ როცა შემიყვანეს დამსვეს სკამზე, აქეთიკიდან დამისხდნენ პოლიციელები და ფეხსი არადგეო მეუბნებოდნენ და როცა უთხე რომ წყალი მომიტანეთ მეთქი, წყალს არ მოგცემთო. მე რო უთხარი ტუალეტი მინდა მეთქი, ვერცი გაგიშვებთო. ბოლოს როგორც იქნა გამიშვეს და კარებში ორი კაცი ჩამიყენე, შიგნელ არ ჩაკეტოს კარებიო. დაკავებიდან 1 საათის განმავლობაში ვიყავი პოლიციის შენობაში. 1 საათის განმავლობაში ტელეფონი 10 წუთის შემდეგ დაკავებიდან 10 წუთის შემდეგ განუწყვეტლივ წკრიალებდა ტელეფონი, როგორც ჩანს ატყდა ამბავი და რეკავდნენ ადამიანები. როგორც კი ვიგებდი, რომ ტელეფონზე საუბარს იწყებდნენ, განწირული ხმით ყვიროდი, რომ ადვოკატი მომიყვანეთ, მეთქი რომ მეთქი იქნება ვინმე გაიგოს, იმიტომ რომ ტელეფონი წამართვეს. ვიდრე წამართმევდნენ, მოახერხე ჩემს რამდენიმე მეგობართან, ორ მეგობართან დარეკვა ჟურნალისტთან, რომ დამაკავეს და დამეხმარეთ მეთქი რა. ადვოკატთან დაკავშირების უფლება არ მომცეს, რისი უფლებაც მათ არ ქონდათ. და არც თვითონ არ მოიყვანეს, არაფერი, ყველანაირი უფლება დამირღვიეს. და ბოლოს როგორ მოხდა, უკვე 1:35 წუთის შემდეგ, ანუ სკამიდან განძრევის უფლებას არ მაძლევდნენ. კამერა წამართვეს, კამერაში ამ კადრების წაშლა თვითონ არიცოდა ამ ვინმე მამუკა შალამბერიძემ, რომელიც ხელმძღვანელობდა ჩემი დაკავების პროცესს. ეს მამუკა შალამბერიძე ეს არის პოლიციის უფროსის მოადგილე, ადამიანი, რომელსაც წყავს ჩემი ინფორმაციით, როგორც მომეწოდეს თიანელემა, არაერთი ადამიანი ნაწამები თიანეთში და მე გეტყვით უფრო მეცაც, როდესაც საავადმყოფოში მოხვდი, ექიმებმაც კი მითხრეს, რომ შენ პირველი კი არა ხარ ამის მიერ ნაცემი რომ მოგიყვანეს. ლამის ყოველდღე გვაქვს ეგეთი შემთხვევა. ანუ ცნობილი უფლება დამრღვევია.
ეს მოადგილე. მაგრამ ვიდრე წამიყვანდნენ გეტყვით რაც მოხდა, ანუ მე გავხდი ავად რა და ეს საშინელი ისტერია მქონდა. Უბრალოდ ვიყავ ძალიან შეურაცხყოფილი და აფექტურ მდგომარეობაში ვეღარ ვაკონტროლებდი საკუთარ უბრალოდ მარტო იმას ყვიროდი რომ მოეყვანათ ადვოკატი და ამათ რომ შეხნახეს რომ მე ვიყავი ავად, გამოიძახეს, ანუ თვითონ პოლიციელებმა გამოიძახეს სასწრაფო სამედიცინო დახმარება. თუმცა სასწრაფო სამედიცინო დახმარება რომ მოვიდა, ვიდრე მანქანა რომ გადმოვიდნენ ექიმები, ვიდრე ისინი შენობაში შემოვიდოდნენ, გამოვარდა ეს მამუკა შალამბერიძე, პოლიციის უპროცესის მოადგილე, ვინც ვისი მითითებითაც დამაკავეს და თვითონაც მონაწილეობდა ამ ფიზიკურ ძალადობაში, დამავლო ხელი, მანამდე სკამიდანად გომის უფლებას არ მაძლევდნენ. ისე რომ ჩემთვის არავის ანუ რომ ამბობენ რომ ის ვერ არ გადიოდა გარედო. არავის არ უთქვამს რომ გავსულიყავი აქეთ პოლიციელი მეჯდა, აქეთ პოლიციელი წინ პოლიციელი და სკამიდან არ ადგეო, მეუბნებოდნენ. არა, ნუ ეხა ის ხო და დამავლო ხელი და გამომაგდო. ხუმრობა ეხა შენობაში. არა, ხუმრობა არ არის, ეგ არის დებილობა. შენობაში მინიმუმი, სერიოზული პრობლემა აქვს შენაგესაკვეთ სამინისტროს ადამიანურ რესურსებში, ინტელექტზე არაფერს აღარ ამბობ. განცხადება ისე მაინც უნდა ეგ მაინც რო ეთქვა, რომ ფიზიკური დაზიანებები მიიყენაო, არახალია ეხა ძველი ამბავია, მაგრამ ესე თქვეს რომ შეიჭრაო და მე აღარ გამოდიოდაო, რაღაცა ძალიან დიდი უვიცობაა რა. გელა, რა მინდა კითხოთ? ეს ერთი კონკრეტული ამბავია, თუმცა ეს არ არის პირველი. იმედია უკანასკნელი იქნება, მაგრამ პირველი არა. აი აიჭომეპარება რომ უკანასკნელი იყოს, რომ ბოლო პერიოდში, ბოლო ერთ თვითის განმავლობაში. რატომ ხდება ეს? აი თუ შეიძლება ესეთი შეფასებითი კითხვა რო გავკეთო, როგორ ფიქრობთ, რატომ გახშირდა ესეთი რაღაცები? ეხლა ამ შემთხვევაში, ეს თქვენი შემთხვევა არ გავს თქვა წინა პრეცედენტებს, იმიტომ რომ იქ როგორც წესი ეს ვითარდებოდა პრეზიდენტის მარშრუტის გასწვრივ, ხო? ნუ პრეზიდენტთან მიახლოვებას უშლიდნენ ხალხს. ნუ თქვენ ხა ძალიან შვიდ რაღაცას იღებ, პოლიციის შენობა, მით უმეტეს თუ გამჭირვალეა, იმისთვის არის რომ ხალხმა დაინახოს შიგნით რა ხდება და ხა. ამ ხთ ეს კამერის გადაღებას. აა მე ვფიქრობ ამას აქვს რამდენიმე მიზეზი. პირველი რომ ეს პოლიციის ის პრეზიდენტის ვიზიტებიც არ მთავრდება არასოდეს უხმაუროდ რეგიონებში, იმიტომ რომ ნაციონალური მაუწყებლებისგან განსხვავებით, რომლებსაც აკონტროლებენ პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრესამსახურის თანამშრომლები, იმათ ისინი პირდაპირ უთითებენ რა კადრი გადაიღოან, მე რა გაუშვან, რაც ჩვენთან არ გამოსდით და არ ვემორჩილებით ამ მსგავს მითითებებს, არც მე და არც სხვა რეგიონული მე საინფორმაციო საშუალებების თანამშრომლები. ეს არის პრობლემა, რომ პრეზიდენტი მე არასოდეს არ ყოფილიყო მიხეილ სააკაშვილთან ერთად არსებული. ის რა არის გარდა იმისა, რასაც ორი მოძრავი კამერა აშუქებს რუსთავი ორის ლაივში, იმას იკითხება ძალიან ბევრი საინტერესო რამ. რასაც სხვები არაშუქებენ და ვიღებ ჩვენ. მაგალითად ის რომ თქვენ ხედავთ რომ ათასობით ადამიანია ხოლმე მისული და ტაშს უკრავს. ვინიცით იქ ვინ არიან? ისე იცით ხო რომ ეს ერთხელ საბავშვო ბაღის თანამშრომლები, პედაგოგები, თვითონ ასეთ შეხვედრაზე რეგიონული საინფორმაციო საშუალებების, რეგიონული საინფორმაციო ცენტრების ჟურნალისტები მუშაობენ, რომ 100-დან 10 ადამიანი მაინც გაშიფრონ და ამით აჩვენონ სახე ვინ მიყავთ, როგორ იშლება პრეზიდენტის ვიზიტის დროს რეგიონებში საჯარო სკოლებში სასწავლო პროცესი, ვინც არ მიდის, როგორ ათავისუფლებენ მერე სამსახურებიდან და როგორ იხარჯება ბიუჯეტიდან არამიზნობრივად თანხები, იმიტომ რომ პრეზიდენტს შორისოფლებიდან ჩამოყვანილი ხალხი დაახვედრა რომ სინამდვილეში როცა ადამიანებს უჭერთ ელემენტარულად პურის ფული არა აქვთ, ამას ვერაძლევენ რომ ბიუჯეტში ფული არა აქვთ. ძალიან სერიოზული და ბევრი პრობლემებია. მე მეცაც გეტყვით, ერთ-ერთი ასეთი შემთხვევის დროს ეს ფაქტი არ გახმაურდა სამწუხარო ძალიან. დააკავეს ჩვენი ჟურნალისტი კახეთში გრემში, როცა იყო ეს ბატონი სააკაშვილი ჩაბრძანებული 40 წუთის განმავლობაში მის უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებს ჟურნალისტი ყავდათ მანქანაში დაკეტილი და არ უშვებდნენ გარეთ და ადანაშაულებდნენ იმაში რომ გადაღებული ჰქონდა პრეზიდენტის ესკორტი რაც არ შეესაბამებოდა სიმართლეს და რომ გადაიღო საჯარო სივრცეში პრეზიდენტის ესკორტის გადაღება არ იკრძალება. ხო, ყავს მას ესკორტი, დადის ამ ესკორტი და ჩვეულებრივი მონქალაქეები მე თქვენ ქუჩაში ის იყო საჯარო სივრცე 1000 ადამიანი ესკორტს ხო ამაში არაფერი დასამალი არ იყო. ეხლა რაც შეეხება ბოლო პერიოდში ისტერიულად ამ ჟურნალისტებზე ზეწოლის ფაქტებს საკუთრებით რეგიონებში. ამას აქვს რამდენიმე მიზეზი. კიდევ ერთხელ გეუბნებით, კოალიცია ქართული ოცნების ასპარეზზე გამოჩენის შემდეგ რეგიონებში პოლიტიკური ცხოვრება გაცოცხლდა. სერიოზულად, ანუ დაძაბული ვითარება, ეს გათავისუფლება, საკადრო ცვლილებები და ასე შემდეგ. დღე არ გავა რომ არ გავიგოთ რომელიმე ოპოზიციური ძირითადად ქართული ოცნების მხარდამჭერებზე ზეწოლის სერიოზული ფაქტები. ეს იქნება დაშინება, ცემა, დაკავება, დაპატიმრება, დახმარების მოხსნა, სამსახურიდან გათავისუფლება და ასე შემდეგ. ჩვენ ვცდილობთ ყველა ასეთი ფაქტი გავაშუქოთ. რაც უფრო ახლოვდება არჩევნები, კიდევ უფრო მეტი იქნება ასეთი ფაქტები ჩვენი ვარაუდით. დეტალებზე ალბათ უკვე მინოსთან შევხვდით. და სწორედ ამიტომაც ცდილობენ, რომ მოგვაშტონ რაღაცნაირად შეგვავიწროვონ, რომ რეგიონიდან ინფორმაცია აღარ გამოვიდეს, იმდენი რამდენიც ახლა გამოდის. გელა, თქვენ შეთხოვას დაუბრუნდეთ. მე ვიცი, რომ დღეს თქვენ შეხვდით დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს. განცხადება გააკეთა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ, განცხადება გააკეთა სახალხო დამცველმა. თქვენ მიმართეთ პროკურატურას
როგორ გონიათ, რითი შეიძლება დასრულდეს ეს ამბავი? Მე მივმართე საქართველოს მთავარ პროკურორს შოთა უტეშვილის განცხადების იდიოტური განცხადების შემდეგ, შეიძლება გასაგებია სამრისოს იდიოტური განცხადების შემდეგ, რომელსაც არანაირი საერთო სიმართლესთან არ აქვს. Da tu konda mașin, câtele neba dar ce așa la tisca trebuie dat să mă conda că da rebulim, că ce bulim, că anat gurista, e la apco în uilips, rogur să-ți opte, la ce-ți odmă, este absolut rotara logicuria, memi marte sa cartul ăsta ar procuror, anu șevit te biro, arse buli, sama te brivi, mecanisme vis parglip și oda perigava că tu sa emi sotro, rogur memi vaht i ora meședex, minimum ima da mi-a niscat tavi spuleba, se imitoro, arse ili bez da ușce lovi sindromic, zel de bude smud miuat, trebuie să ha hodam cel ma, tavi scan scade ba și stora de miuti, ta საბედნიეროდ როგორც იქნა ხაზგასმით აღნიშნა რომ საქმე არის უკვე ჟურნალისტების ფიზიკურ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით რა ის ადამიანი იმ უქრება რომ თუ კიდე ჩავალ თიანეთში შუბში იარაღს დაგვაჭედებს და მე არ მაქვს გარანტია რომ იმას შეიძლება ეს არ გააკეთოს იმიტომ რომ ის იმდენად აგრესიული იყო და რაღაც განსაკუთრებულად გამოირჩეოდა მთელი თავისი არასწორი და სიველურით რომ არ არის გამურიცხვი რომ ვიღაცას რაღაცა ესროლოს ამიტომაც მართლა არის ფიზიკურ უსაფრთხოებაზე საქმე მეორე არის ის რომ ამ დიპლომატიურ კორპუსთან დაკავშირებით მესამე ისო ჩვენ უკვე მუშაობთ საერთაშორისო იურისტებთან დაკავშირებით თქვენიცით რომ გასული წლების განმავლობაში ჩემს მიმართ იყო განზრახ მკვლელობის მცდელობა რაზედა წაღძრულია საქმე და დღემდე არ არის გამოძიებული სწორედ ახლა აი ამ 3-4 ფაქტის ფაქტზე მუშაობენ ევროსასამართლოში გამოცდილების მქონე იურისტები და ვაპირებთ რომ სტრასბურგის სასამართლოში გავაგზავნოთ საჭირო. დიდი მადლობა გელა მე წარმატებას გისურვებ და გისურვებ გაირკვეს მართლაც სიმართლე დადგინდეს რა ხდება არა მარტო თიანეთში არამედ სხვა რეგიონებში თუმცა ნუ ის რასაც ეს რაღაცეებს რომ იყვებიან ხოლმე ცოტა თავს უხერხულად გწნობ იქიდან გამომდინარე ეს სტუდიაში ვზივარ თბილად თქვენ კიდე ესეც დადიხართ იქით აქეთ და შარიან ისტორიებში ერხვევით.